ყველა ადამიანს ალბათ განუცდია მეტნაკლებად, როდესაც ძალიან გადაღლილი ან ძალიან დიდი პრობლემა აქვს, ის ყოველთვის ცდილობს განმარტოვდეს და ილოცოს. Ეს გარკვეულ დიდ შვებას აძლევს ადამიანს და ეს როცა შვეულებაში გადადის, ბუნებრივი ამის მოთხოვნილება, სულიერი მოთხოვნილება ებადება ადამიანს. Ჩვენ არასდროს არ განვყოფთ ქრისტეს როგორც ადამიანს და ქრისტეს როგორც ღმერთს. ყოველთვის მსჯელობა ხდება ნებისმიერ ამას, რომ ქრისტე მოქმედებს. Ara როგორც კაცი და როგორც ღმერთი, არამედ ქრისტე მოქმედებს. Მაშინაც, როდესაც სასწაულს ახასრულებს, რა თქმა უნდა, ღმერთ კაცი ქრისტე მოქმედებს. Ყოველ ოთხ შაბათს, 18 საათსა და 5 წუთზე, ღვთისმეტყველების საათი, წამყვანთან დეკანოს გიორგი ხანთაძესთან ერთად. ჩვენი გონება ხანდახან ღვთისგანგებულებას ვერ წლება და ღვთისნებას ვერ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ჩვენ ლოგიკურმა გონებამ აღიქვას საღვთოგანგებულება და ღვთისნება. Și atât, am tot când am făcut 40 de ore, m-am tot bășit 40 de ore, ca să-mi fac 40 de ore.